Salam, șudobis, BMG-ul gândit, armogit, gândit, mis cursul, masat, pekabat, cicat, gaud, zgoba, sakartul, sajata, șerisul, savol, topon, disgan, odstotra, met, milion dolari, smie, greb, samas, pondis, misie, sada, sakartul, zmta, europa, zaseverul, bank, șoris, nihta, ulișea, tankume, baitualis, sineb, sau bari, odstot, milion, STR, zerom, lis, sabaz, rogire, buleba, samžem, odstotra, met, milioni dolari. Fondis misii scandzonel ma James John ma dres gamartu briefing ze kanats khadaram sakartvelom da akmaqopila qvela im ziritadi pirobis natsili romelis programis paragrafshi iqo gatvalistinebuli amastanave fondis sakartvelos mtavrobas kveqanashi strukturuli reformebis gagzdelebisken moutsodebs eronuli bankis prezidentis koba gvenetadis ganzkhadebit ki am etapze am tankhis atvisebis saqiroeba ar dgas tumtsa IMF-is programis damkitseba nishnos imas rom kveqnis ekonomikuri gundi sor makroekonomikur politikas atarebs. Საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2023 წლიდან საქართველოში ინფლაციის და ეკონომიკური ზრდის ჩანელებას პროგნოზირებს. წელს ორგანიზაცია საქართველოში 10%-იან ეკონომიკურ ზრდას ელის, რაც ტურიზმის აღდგენას და მიგრაციულ ნაკადს უკავშირდება. მომდევნო წელს კი ეფექტები შედარებით შესუსტდება და ზრდა 5%-ის ფარგლებში იქნება. ანალოგიური პროგნოზი აქვს IMF-ს ინფლაციასთან დაკავშირებითაც, რომელიც ფონდის შეფასებით 3-3%-იან მაჩვენებელს 2024 წელს დაუბრუნდება. Შედარებით უფრო ოპტიმისტურია ამ მხრივ ეროვნული ბანკის პროგნოზი, რომელიც 3%-თან ინფლაციის დაახლოებას მომდევნო წელს ემოებს. 2022 წელს ეკონომიკის ზრდის პროგნოზი 10%-ია, ხოლო წლის ბოლოს წლიური ინფლაცია 10.5% იქნება. 2023 წლიდან ეკონომიკის ზრდის ტემპის და ინფლაციის შენელებას ველით. საშუალოვადიან პერიოდში ეკონომიკის ზრდა მის პოტენციურ მაჩვენებელს დაახლოებით 5%-ს დაუახლოვდება. ინფრასტრუქტურაში ინვესტიციების და პროდუქტიულობის გაზრდაზე მიმართული სტრუქტურული რეფორმების დახმარებით. პროგნოზის მიხედვით საშუალო ინფლაცია სები 3%-იან მაჩვენებელზე 2024 წელს შემცირდება. Misiile შეფასებით ინფლაციის დაღმავალი ტრენდის შესანარჩუნებლად საკმარისად მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნება იქნება აუცილებელი. Ამ მოსაზრებას ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ თავად ვაცხადებდით და სრულად ვიზიარებთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასებით მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შედეგად ინფლაციის შემცირების დაღმავალი ტრენდი ექნება. Da, წლის საშუალო ინფლაცია 3%-იან სამიზნე მაჩვენებლამდე 2024 წელს შემცირდება. Აღნიშნული პროგნოზი თანხმედრაშია ეროვნული ბანკის პროგნოზთან, რომლის მიხედვით წლიური ინფლაცია მიზნებული დონეს 2023 წლის მეორე ნახევრიდან დაუახლოვდება. Მიუხედავად იმისა, რომ 2023 წლის საშუალო მაჩვენებელი წლის პირველ ნახევარში მოსაოდნელი მაღალი დონის გამო მაინც 3%-ზე მეტი გამოვა. 14 კომერციული ბანკიდან ზარალზე 3 ბანკი, სილფ ბანკი, ვთბ ბანკი და პაშა ბანკია. შეგახსენებთ, რომ ეს ბანკები პირველი და მეორე კვარტლის მაჩვენებლებითაც ზარალზე გავიდნენ. კომერციული ბანკების 2022 წლის მესამე კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა. ანგარიშგების მიხედვით 2022 წლის მესამე კვარტალში მოგებაზე გავიდა ქვეყნის დიდი ორი ბანკიც, TBC ბანკი და საქართველოს ბანკი. კერძოდ TBC-ის მოგებამ საანგარიშო პერიოდში 759 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. საქართველოს ბანკს კი მესამე კვარტლის მონაცემებით 654 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის მოგება ჰქონდა. რაც შეეხება სხვა ბანკების 2022 წლის მესამე კვარტლის მოგების მაჩვენებლებს, ბაზის ბანკი 42 მილიონი ლარი, კრედო ბანკი 21 მილიონი ლარი, ლიბერტი ბანკი 19 მილიონი ლარი. Microsapinas organizației, microbankei, bistisavolto, seshebis, gacemis, agzelos, criticula, da, pase, benda, cano, proiect, șarse, buli, punctis, sule, basit, hoven, sakit, hidris, dar, gobru, economic, iste, economic, curi, politic, is, comitet, is, cloma, zeki, devert, cu gajgherda. Inițiativa am girat, microsapinas organizației, bis, asociație, am gajgherda, am tavarișenișna,
რომელიც დღეს კომიტეტის ხდომაზე ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის მისამართით გაისმა მიკრობანკებისთვის სავალუტოსესხების გაცემის აგრძელვას ეხებოდა. Მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციაში აღნიშნული პუნქტის ცვლილებას ითხოვენ სების ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა კი თვლის, რომ ამ ცვლილებებით მიკრობანკების კლიენტებს სავალუტო რისკებისგან დაიცავენ, რაც ევროს და დოლარის კრედიტებს ახლავს თან. Proptrom este concordul organizației cu samșezul lui Stata Seba, este sabolo efect, sacratul este bisnațit, da mu sahlub, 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 sacratul este bisnațit, მიკრობანკები საქმიანობის შესახებ განაჩენს. Არის სექტორის მხრიდან სურვილი, რომ მათ დოლარში შეძლონ თავიანთი მოხმარების დაკრედიტება. Ჩვენი შეფასებით სავალუტო რისკის მართვა არის საკმაოდ რთული საკითხი, ბევრს უჭირს და ამის კეთება ბევრად უფრო მარტივად შეუძლიათ ფინანსურ ორგანიზაციებს, ვიდრე თავად შესახებლებს. Არ მიგვაჩნია სწორად სავალუტო რისკის გადატანა შესახებელზე, შესაბამისად ჩვენ განხილვების პროცესში შევეცდებით ეს პოზიცია დავიცვათ. Unde aghdgis tu ara sa policio gam sa chleba kertu sektori shemde gori atas tkutmen cels gaukme buli am normi sa aghdgini sa qiroe baze uke sa kamde blu organo sa arom adgen le bit ghiya ca ubro bem ta aro bis sa chelze ram deni me dghis cin shesama misi mimartua uzravi kone bis aeron ulma asociacija maz gaur cilam ratom dadga dghis esrikshi sa policio gam sa chlebis cesi sa aghdgenam da rapor mit pikro ben sa kamde blu organo shu cilu webs anuka joxadze mo ismina dghis mkhare bishie pasebe bida pirda pretesh kirte banuka sa gaum shudabis. Mecat reser se bolic anum de blubit partebis gam kira blubit dat sule be alarin. Cartu timșem tchoveș tu binis gam kira blubit kiris gadahtas. Tam kira blubit kiris gadahtas. Sveșed lips binis mesa cutres sa samartos garda araus perkete cutnili sa cutre ba dai brunos. Es kimi tom remoretas tchut medicilis. Bolodin kovaneși sa polițio gamusahle ba gaukmida. Bolodin ino mam normis gaukme ba binis gam kira blubit problemi și ukmida. Ucoi gamartă, gazetele imigrației spunze că erdo sectorul ma activură daici o saubare sa poliția camu sa hlebi stesi zahătkeni sa ciroiba za Sakartvelos Business Asociaciei zi juridiului directori Nikana Nuașuli Ambuxrom dres binis mesa cutre urc gada mhtăltam problemis mogoareba sa samartlu gzit stilob zrăț xșirat clobit gzeldeba și sa pămisat partebis mesa cutreabi cutnili konebis dabrunebas clobit vera herheben na Nuașuli Ambuxrom ami martulebi cilulebebi sa strapot misarabia. Nebis mai șemt hoa și trebuie smiu, hedau, sama hedau, sa puzul sa, sa gute suca, sa sama hoa și casula. E sa ideea ca și de bulha, e ta, nu o să-mi se leandă. Asta da, ședegi, practicul ședegi, și era zalena prognozele badia. Ei, ce nu i-ți tot, cum să hamete procent, sa vă logeam și mesa gute, sa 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 gute, practicul mecanism este o compensație a miros, magat al gand cu nebun care s-a dat usa, n-ai coneba, domnul Schajid s-a absolut vomohteva, a dat usa spina sui s-a sebe, dar mi s-a gute practicul a dat mori sami, s-a izganul obași, ciucnis, am mesem apis, ta visi conebit, s-a dat globi suplebas, raz bune brivi, a rasorie, raz bune brivi, s-a gute bi suplebis, canhoții ele bași, zalem nișnolovani, harvezia, es gamus a sorebelie, de gamus a sorebelie s-a strat. Sa poliția გამოსახლების ეს აღდგენის საჭიროებაზე საუბრობენ პარლამენტის როგორც უმრავლესობის უმცირესობის წარმომადგენლები. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბეჟან წაკაძე ამბობს, რომ საპოლიციო გამოსახლების წესი მხოლოდ ბინების გაქირავებას უნდა შეეხოს, ხოლო სხვა დანარჩენ, მათ შორის იპოთეკით დატვირთული ქონების შემთხვევაში წესი უცვლელი უნდა დარჩეს. აღნიშნულ პოზიციას იზიარებს დეპუტატი ბექალი ლუაშვილიც, რომელიც აცხადებს, რომ უახლოეს პერიოდში პარტია საქართველოსთვის საპოლიციო გამოსახლების წესის აღდგენასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოს შესაბამის ინიციატივასაც წარუდგენს. Შეიძლება განხორციელდეს დროებითი წესის სახით, შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ ფიზიკურ პირებს შორის დადებულ ხელშეკრულებებზე გავრცელდეს, რომ სამოქალაქო ურთიერთობებში გაჩნდეს რაღაც დამატებითი შესაძლებლობები იმისთვის, რომ არ გადახდის და გადაუხდელობის შემთხვევაში დამქირავებლის მხრიდან, ესე ვთქვათ, გამქირავებელს, ანუ პირვანდელ მესაკუთრეს ქონდეს დამატებითი სამართლებრივი მექანიზმები. ეს წესი გადასახედია და მათ შორის ჩვენ ამ წესის ცვლილებაზე ინიციატივებს წარუადგენთ. Dacă unde șeheș holot, im context și rasat scria bine bizgachireba, stan imar tebaș. Dar ashai, care se ipoteca, bi care u-am ravira, vom elicum de dar ce s-a dat, că unde sunt nici nu luani cu escanul, nici nu de s-a zmivirat.
მაყურებელს აქვე ვეტყვირომ საპოლიციო გამოსახლების წესის აღდგენის თხოვნით გასულკურას უძრავი ეკონომიკის ეროვნულმა ასოციაციამ საქართველოს მთავრობას მიმართ. ასოციაციის მიმართვაში აღნიშნულია, რომ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე უცხო ქვეყნის მოქალაქეების გააქტიურებულმა მიგრაციამ საქართველოს დიდ ქალაქებში გასაქირავებელი უძრავი ეკონომიკის მესაკუთრეებს გარკვეული პრობლემები შეუქმნა. რა დროსაც გახშირდა ფაქტები ქირით დაკავების შემთხვევაში ურჩი გადამხდელების შესახებ. უძრავი ეკონომიკის ეროვნული ასოციაცია ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებს დაუყოვნებლივ ითხოვს. Მადლობა ანუკა ჯოხაძეს ჩართვისთვის განაგზობთ გადაცემას. ეგრეთ წოდებული ტაბელების წარმოება მარტივდება, კერძოდ სავალდებულოდ შესავსები გრაფები პრაქტიკულად განახორციელდება და დისტანციურად ნამუშევარი დროის ცალკე აღრიცხვა სავალდებულო აღარ იქნება, ასევე სამუშაო დროის ელექტრონულად აღრიცხვა და შესაძლებელი მისი მონაცემების ასევე ელექტრონულად შენახვა შესაძლებელი გახდება. ამის შესახებ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი ბიზნეს სექტორისთვის სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმების გამარტივების გადაწყვეტილება განაჯანდათ სამინისტრომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინიციატივით, შრომის ინსპექციისა და ინვესტორთა საბჭოს მხარდაჭერით ბიზნეს გაერთიანებების და პროფკავშირებთან კონსულტაციების შემდეგ მიიღო. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.